Პირველ რიგში ეს არის უდიდესი ტრაგედია, მაგრამ ეს ტრაგედია არის რაც შეეხება ჩვენს ინტერესებს, კარგი ხა, პლელი პრობლემები არის. ჩვენი მარკეტ საერთაშორისო ძებნის გამოცხადების შუამდგომები და შესაბამისად ველოდებით პასუხს იმედი გვაქვს, რომ უახლოეს დღეებში პლელი უკვე ციკლური ძებნილი იქნება. თუ მიიღეთ რაიმე ცნობა ზეკალბასთან დაკავშირებით, გავრცელდა ინფორმაცია, რომ მოხდა ეს. დავადასტურებ, იმიტომ რომ გავსი ინფორმაცია ჩვენ ამბობს.